12 წლის წინ როცა გადაწყვეტილება მივიღებ და გავთხოვდი, მეკონა რომ აი რასაც ქვია უბედნიერესი ადამიანი ვიქნებოდი და ხელის გულზე ვეყოლებოდი. მეყვარებოდა, ვეყვარებოდი, ასე მეკონა. მაგრამ რომ მოვედი, არანაირი არაფრის უფლება არ მქონდა, რომ საკუთარ თავზე უბრალო ელემენტარული ცხვისახოციც რო არის ისიც, რომ ჩემ თავზე მეყიდა ან მეუღლეზე მეთქვა. ჩემთვის იყო ყველაფერი ძალიან რთული და ძალიან ტკივნეული, რაც გამოვიარე. ყოველთვის იყო ჩემზე ზეწოლა, დამცირება, შეურაცხყოფა. არასდროს მე დაცულად ამ ოჯახში თავი არ მიგრძნია. ფიზიკური ძალადობა დაიწყო, ანუ სისტემატიურად დაიწყო 2 წლის წინ. ფიზიკურზე მეტად უფრო იმას განვიცდიდი, რომ ამდენი შეურაცხყოფა იყო ჩემზე მომართული. ყოველთვის იმას ვამბობდი, რომ აი ეს არის ჩემი ცხოვრება. ყველაფერი ასეა, ეს არის ჩემი ბედის წერა და უნდა შევეგუო, უნდა ავიტანო, გავუძლო, მოვითმინო. შვილების გამო შვილები მყავს და არ უნდა გადავდგა ის ნაბიჯი, რასაც გონებამ კარნახობს მეთქი. გულს უფრო უსმენდი. და გონება რას კარნახობდა? გონებამ კარნახობდა, რომ სიოვო და აი შენ თავზეც ციფიქრეო, მაგრამ მე მაინც გულს უსმენდი და გულით მზიური იყო ძალადობის მსხვერპლი და თითქმის ყველა სახის ძალადობა განიცადა მან, იქნება ეს ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური თუ სხვა და მნიშვნელოვანია ის, რომ ხულოს მუნიციპალიტეტის ქალთა ოთახმა მას დაუჭიროს მხარი, როგორც ქალს, როგორც მრავალშვილიან დედას. პირველი რაც გავაკეთეთ იმისათვის, რომ მისთვის მხარი დაგვეჭირა, იყო ის, რომ მიგვეწოდებინა საკონტაქტო ინფორმაცია, როგორც უფასო იურიდიული დახმარების ბიუროს, ასევე ფსიქოლოგის საუბრებში კარგად იკვეთება ის, რომ ის არის საკმაოდ შეშინებული. ზიური გავეცანი, როდესაც ჩემ ერთ-ერთ მეგობართან, ქალბატონთან საუბრობდა თავისი პრობლემების შესახებ. მინდა გითხრათ, ძალიან სასოწარკვეთილ მდგომარეობაში იყო, ტიროდა კიდეც და ამბავს, რომელსაც შევესწარი, ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული, მსგავსად ჩემი პრობლემებისა და აქედან გამომდინარე ძალიან გულთან მივიტანე ეს ყველაფერი. ერთ დილას, ჩვეულებრივად როგორც ყოველ დილას, ისე დაიწყო დედამთილმა ჩხუბი, კამათი. მეუღლეს ეუბნებოდა, რომ ადექიო, ამასო ცემა უნდაო, კაიხანია ვარ მოხვედრიაო. დაამუშავერთო, გემრიელათო. მეუღლემ წამოხტა უცებ, რომ გაჩუმდიო, ხმა აღარა მოიღო საერთოდო. დედამთილსაც უთხრა, შენცო წადიო, ჩაიცვიო და წადიო, დღეის შემდეგო ჩაიცვი და წადიო სიო. ამ მეუღლემ ადგა, წავიდა და მე ცოტა ხნის შემდეგ ისევ მოვიდა. რომ მოვიდა, რაღაცაზე მიზეზებს კრიფავდა. ხან იმაზე მიყვირი და ხან იმაზე მიყვირი და მე ვთქვა, რომ ერთი რა მიზეზებს კრიფავ მეთქი და რა გინდა მეთქი. ერთი ისე ძლიერად წამომარტყა კაჩაში უკან, რომ კარგავთი შვილ ვარ, მაგრამ გონება თითქმის და გათიშვამდე მივდა. აი რასაც ქვია, ფეხებით თუ ხელებით თუ რა ვიცი რა, რაც მოყვა ყველანაირად გამისწორდა. ბავშვებს ვთხოვე, რომ არ უყუროთ ამ სცენას მეთქი, რასაც ბავშვები ესწრებოდნენ და უყურებდნენ და კარი მოვიხურე და ისევ შეგნით შევედი, რომ ვიცოდი გარეთ რომ გამოსულიყავ და გაუქცეულიყავ. მეზობლებიც გაიგონებდნენ და თან დამიჭერდა და ისევ უკან შემათრებდა და რა აზრი ჰქონდა. მე თურმე ფეხმწი მეთვიყავ, არც ვიცოდი და ამდენი ტკივილის შემდეგ ღმერთს მადლობა, ჯამთელი დაიბადა ბავშვიც. ძალადობის ფაქტები კვლავ ისე უფარული რჩება. ქალები ხშირად არ იღებენ, ასე ვთქვათ, ხმას, იმიტომ რომ მათ ეშინიათ. ეშინიათ იმიტომ რომ აი არ იციან დაუშვათ, როგორ უნდა იცხოვრონ მარტო, სად უნდა იცხოვრონ. ისინი არ არიან ეკონომიკურად ძლიერები.
გარდა ამისა, ჩვენთან განსაკუთრებით მაღალმთიან სოფლებში პრობლემაა ის თუ რა სიტყვის ხალხი და ფიქრობენ, რომ ქალი როცა დაოჯახდება, იქ უნდა იცხოვროს მთელი ცხოვრება, იქ უნდა გაატაროს. კიდევ ერთი გარემოება, რის გამოც ქალები თავს იკავებენ და არ ტოვებენ ძალადობის მსხვერპლი ქალები ოჯახებს, არის ის, რომ ყავთ ბავშვები და ფიქრობენ, რომ აი ბავშვების გამო ღირს, რომ თავი შეიკავონ წასვლისგან და თვალი დახუჭონ ძალადობის ფაქტებზე. ხშირ შემთხვევაში ქალები იმიტომ არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე, რომ არ უნდათ, რომ ოჯახი დაენგრეთ. კიდე ასევე აინტერესებთ ხალხის აზრი. ხალხი მეზობელი რას იტყვის, ნათესავი რას იტყვის, ვინ ამას როგორ გაიგებს. ამ ყველაფერს გაურბიან ქალბატონები და აქედან გამომდინარე არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე და თავისი ჯანმრთელობის ფასად ამ ყველაფერს ითმენენ. რაც ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა არასწორია და არ არის მართებული. ქალები ბევრ რამეს არ ამბობენ, ბევრი ძალიან ბევრი ჩუმად არის. მე მოუწოდებ ყველა ქალს, რომ თქვან მათი სათქმელი. მერე რა რომ ის ქალია, უნდა თქვას, უნდა ამოიღოს გულიდან, ან ვიღაცას უნდა გადაუშალოს გული, ან სამართლებრივად უნდა მოიქცეს. მეშინოდა, რომ ხალხი ამას უარყოფითად მიიღებდა და აი მეშინოდა, რომ რა ვიცი, მე არ დავედანაშაულებია ვინმე. ან ზოგი ქალი ჩემსავე ფიქრობს, რომ შვილების გამო არ უნდა ამოიღოს ხმა. პოლიციით ხო ჩამოვიდნენ და აქეთ მედავნენ, რომ დედამთილი აცხადებდა ძალმა მცემაო. სინამდვილეში მე კი არ ვცემე თავისმა შვილმა მცემა და ეს აქეთ რომ მოეტრიალები ეს, მე დამაბრალეს, რომ ძალმა მცემაო. განაიცოდნენ, რომ მე ხმას არ ამოვიღებდი. დარწმუნებული იყვნენ, რომ მე არასდროს ხმას არ ამოვიღებდი. და წავიდა ჩემსა და დედამთილს შორის გამოძიება, რომ რატო დაარტყი და რატო გააგდე სახლიდან. დადგინდა ყველაფერი, რომ მე არ გამიგდია სახლიდან. არც მიცემია. და მას მისცეს განრიდება ამის გამო. თან შემაშინა, რომ მაგ დაშავებულებს და მაგ რაღაცაებსო თუ ვინმე საჩვენებო და თუ პოლიციას მაგას აჩვენებო, გამოვაცხადებ, რომ შენ ხარ გიჟიო, შენ თვითონ დაიზიანეო და ჩემ შვილს უნდა დააბრალო. რასახეს ეწელას ჰქონდა მათი მხრიდან ადგილი და ანუ არ მოხნა, არ დათესო, ჩემი საკუთრება არის, აი აქაც რო ვზივარ ეხლა, ამაზეც შეიძლება ვიღაცას დაურეკოს და იგი ქნას მოიყვანოს ის ადამიანი და ათქმევინოს, რომ აი ჩემ ბახჩაში ნუზის. ყველაფერზე აბსოლუტურად აი ნუწვალობს, ნუშრომობს, მაინც გამოვაგდო იქედან. დიდია შანსია და ალბათობა იმის, რომ ზიური 4 შვილი დარჩეს გარეთ, ვინაიდან აღნიშნული სახლი მის სახლზე არ არის და მისაკუთრებაში არ არის. მას აქვს შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ ის შეიძლება ძალიან მალე დარჩეს გარეთ 4 შვილით და აი რა ბედი ეწევათ მის შვილებს, რადგან ისინი არიან აი ამ ოჯახში, ესე ვთქვათ, მემკვიდრეები და შეუძლებელია, რომ აი უბრალოდ ეს ბავშვები ასე ვთქვათ დარჩნენ გარეთ და არანაირი მხარდაჭერა არ ქონდეთ სხვა ოჯახის წევრების თუ ნათესავების. 4 შვილის დედისთვის არის ეს უმძიმესი ტკივილი, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც უნდა წამოვიდეს ოჯახიდან და სად უნდა წავიდეს არ ვიცი. რა უნდა გააკეთოს 4 შვილის დედამ დამოუკიდებლად? Ну, ერთ-ერთი ფაქტორი ბუნებრივია ეგ არის, რომ ქალი დაცულად თავს ვერ გძნობს, არ არეგულება სივრცე, სადაც თვითონ დაცული იქნება, იქიდან იმიტომაც, რომ ქონებრივი მართველი და თუნდაც მიწის მესაკუთრე, ხში შემთხვევაში და 80% არის კაცი ოჯახში და ის ფაქტურად მშრალზე გამოდარჩება ცხოვრებაში. არ ექნება მას თუნდაც თავი რო ირჩინოს შესაძლებლობა და აი მიწას, რომელსაც ქალი ამუშავებს დღედაღამ, წარმოიდგინე, მისი მესაკუთრე არის კაცის ოჯახში. უმეტეს შემთხვევაში ზოგადად ასე ხდება, ხო? ძნელი საქმეები რაც არის, ყველაფერზე მეუღლეს მეხმარებოდი, მაგრამ დედამთილი სულ მეუბნებოდა, რომ
შეგიძლია გააკეთეო რომ არ არის ახშო იმის მოსვლას რატო მელოდებიო და ერთი თქმა ორი თქმა და აი მეც რაღაცნაირად ვიტვირთე ყველანაირი თითქმის გაზაფხული რომ გამოვიდოდა და დავიწყებდი ღობეების შეღობას ყველანაირ საქმეს აბსოლუტურად ვასრულებდი. ამას პლუს სახში ბავშვები სოფლის საქმე არასდროს არ სრულდება. ყოველ დღე ერთი და იგივე. ერთი შიში ასე ვთქვათ იყო ის რომ აი მეზობლები, ახლობლები, ნათესავები მზიურის ვერ ეხმარებოდნენ, ვინაიდან ნისი დედამთილი მათ ასე ვთქვათ ეუბნებოდა რომ არაფერში არ დახმარებოდნენ და მზიური ანუ დამოუკიდებლად აკეთებდა ყველაფერს, იქნებოდა ეს ოჯახში თუ სახლის გარე იქნებოდა ეს ბავშვის აღზრდა თუ სხვა საოჯახო საქმიანობები, რასაც ზოგადად ქალი აკეთებს სოფელში. პირუტყვის მოვლა, მოსავლის აღება და საოჯახო საქმიანობები. ქალი სუსტიაო, რომ საუბრობთ და საუბრობენ ქალი სუსტიაო. მზიური შემთხვევაში განვიხილოთ ახლა, ანუ მასთან კომუნიკაციის დროს ის ჩემთან საუბრობს, რომ ის ჩახავს შეშას, თქვენ წარმოვიდგინეთ სოფელში ღობესაც კი ღობავს ხოლმე და ძროხას წველის ამ პროდუქტს ამუშავებს, სახს ალაგებს, ბავშვებს საჭმელს უმზადებს. ქალი რომელიც ამ ყველაფერს შეძლებს და გააკეთებს, მინდა გითხრა მზიურის მაგალითზე ვსაუბრობ, ფიქრობ ქალს ბევრი რამ შეუძლია და ქალ შეუძლია ლიდერიც იყოს ცხოვრებაში და საჯარო სამსახურშიც იყოს ლიდერები და ჩემთვის არის ძალიან გულდასაწყვეტი ფაქტი რომ დღესდღეობით ქალი უკანა პლანზეა და მამაკაცები არიან ლიდერ პოზიციაში. ჩემი სამომავლო გეგმები ის არის რომ ჩემ შვილებს გაულამაზო ყოველი დღე. აღარაფერი აღარ გავახსენო. ყველაფერს დავიწყებაში დავეხმარო. ვიზრუნო მათ სწავლა განათლებაზე და აღზარდო ისეთ ადამიანებად, რომ მეცვია მაყო და მთელმა ქვეყანამაც. მინდა ძალიან მინდა რომ ბახში დავიწყო მუშაობა, რადგან ჩემი ყველაზე დიდი ის არის ბავშვებთან ურთიერთობა მიყვარს ძალიან. მქონდა სურვილი რომ ჩემი შვილები ფსიქოლოგთან ეტარები ამდენი ტკივილის შემდეგ მეც მინდოდა გავლა. მაგრამ არ არის საქხულოში. ბავშვით, ჩვილი ბავშვით ვერ ჩავალბათ თუმში, რომ გავიაროთ. თორემ ძალიან ჩვეულებრივი ადამიანისთვისაც ძალიან კარგია ფსიქოლოგთან კონსულტაცია და აი ამდენი ტკივილის და ტკივნეული დღეების შემდეგ ბავშვებისთვის მართლა ძალიან მინდა და აი გადაწყვეტილი მაქვს, რომ აი ამ ერთ კვირაში უნდა წავიყვან. და ძალიან კარგია რომ ქალთა ოთახი არსებობს ხულოში და სხვა მასში რაიონებშიც. გახშირებულია შემთხვევები, როდესაც ძალადობის სხორბლი ქალბატონები მოგმართავენ ჩვენ. ძირითადად მოდიან ისინი იმისათვის რომ მიიღონ სხვადასხვა სახის სერვისი და ინფორმაცია. კერძოდ ის თუ მაგალითად აი სად არის უფასო იურიდიული დახმარების სერვისი აჭარაში და როგორ შეიძლება მიიღონ ეს სერვისი. ძალიან დიდი მოთხოვნა არის ფსიქოლოგის სამწუხარო და მომენტისათვის ქალთა ოთახში და ზოგადად მერიაში არ არის კვალიფიციური ფსიქოლოგი, რომელიც ქალებს ფსიქოლოგიურ ხარდაჭერას გამოუცხადებს. სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ სახელმწიფო ვერ სთავაზობს ძალადობის სხორბ ქალებს ისეთ საცხოვრებელს, რომელიც იქნება საკმაოდ ხანგრძლივადიანი და ასევე ვერ სთავაზობს ძალადობის სხორბ ქალებს სამომავლოდ დასაქმებასაც. ზიურის მაგალითი სხვა ძალადობის სხორბლი ქალებისთვის არის ერთგვარი სტიმული, რომ მათ თვალი არ დახუჭონ ძალადობაზე და ამხილონ მოძალადე. ძალადობა დანაშაულია და მიუღებელია ნებისმიერი სახის ძალადობა. მე არ მსურს ის რომ მე ტელევიზიაში იმიტომ გამოვჩნდი რომ ამით გავპოპულარულდე. არა, მე მინდა რომ ჩემი ეს ჩანაწერი იყოს ერთგვარი მესიჯი ქალების მიმართ, რომ ქალებმა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, გამოუცხადოთ სოლიდარობა და ერთმანეთი გავაძლიეროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია.